საქართველოში რეგულარული საჰაერო მიმოსვლა პირველი თებერვლიდან გახსნილია და ავიაკომპანიების ნაწილი რეისებს ასრულებს. თუმცა მოთხოვნა, როგორც ჩანს, არც ისეთი მაღალია, როგორც ელოდნენ. სწორედ დაბალი აქტივობაა დაბაბიუჯეტური ვიზი არისთვის მიზეზი, რის გამოც ქუთაისიდან ფრენებს ჯერ არ იწყებს. როგორც ავიაკომპანიაში ამბობენ, ევროპულ ქვეყნებში დაწესებული შეზღუდვები საკმაოდ მკაცრია, რიგ შემთხვევაში კი კარანტინსაც ითვალისწინებს, რაც მომხმარებელს მოგზაურობის მოტივაციას უკარგავს. ვიზი არის ინფორმაციის ჯერჯერობით კომპანიას ფრენების დაწყება არ უღირს და ეს კომერციულად საინტერესო არ არის. მოხარული ვიქნები თუ საქართველოდან ფრენებს და ოპერირებას ევროპის ქვეყნებში ზაფხულის სანავიგაციო სეზონიდან დავიწყებ, თუმცა ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული. დამოკიდებული ვართ სხვადასხვა ქვეყნის რეგულაციებზე და თუ ისინი არ გახსნიან საზღვრებს და არ შეარბილებენ შესვლის რეგულაციებს, ჩვენც ვერ შევასრულებთ ფრენებს, რადგან საკარანტინე თუ სხვა ტიპის შეზღუდვების გამო მოთხოვნა მოგზაურობაზე კვლავ დაბალი რჩება. ყოველდღურად ვაკვირდებით, როგორ იცვლება რეგულაციები. ქუთაისიდან ფრენებს განვახლებთ, რამდენადაც შესაძლებელია სწრაფად. ამას კი მაშინ მოახერხებთ, როცა ჩვენ ოპერირება კომერციულად გამართლებული იქნება. მიუხედავად შეზღუდვებისა, ვიზი არის სამომავლო აბუდაბი-ქუთაისის მიმართულებაზე რეისების დაწყებას გეგმავს, თუმცა თარიღებზე საუბარი ამ შემთხვევაშიც უჭირთ. მათთვის მნიშვნელოვანია, რა პირობებით იქნება შესაძლებელი საქართველოდან სხვა ქვეყნებში შესვლა და პირიქით. რაც შეეხება ჩვენთან არსებულ წესებს, საქართველოში ჩამოსვლა ვაქცინირებულ ტურისტს ბარიერების გარეშე შეუძლია, ხოლო უარყოფითი PCR ტესტით ჩამოსვლა მხოლოდ მცირე რაოდენობის ქვეყნებისთვის არის შესაძლებელი, მათ შორის სომხეთისთვის, აზერბაიჯანისთვის, რუსეთისთვის, ყაზახეთისთვის. კომპანია ავიაქსელი 12-მდე კომპანიის ავიაბილეთებს ყიდის, მომხმარებელს ტურებსაც სთავაზობს. მისი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ავიასაზღვრების გახსნის შემდეგ ტურებზეც და ავიაბილეთებზეც მოთხოვნა გაზრდილია, თუმცა არა იმდენად, რამდენადაც ელოდნენ, ამას კი რამდენიმე მიზესი აქვს. 20 საათი ჩამოსვლის შემდეგ, ზოგადად 9 საათი შემდეგ თუ ჩაიკეტა სასტუმროში, დიდად მიმზიდველი არ ხდება მათთვის ეს მოგზაურობა. მეორე მიზეზი არის ის, რომ საქართველოში ვითხოვთ განმეორებით ტესტს, რაც ახლა სხვა ქვეყნების შემთხვევაში, აი მაგალითად თურქეთი, განმეორებით ტესტს არ ითხოვს. პირველ დღეს, როდესაც გაიხსნა და გახსნა, გამოცხადდა, უამრავი დაკვეთები მივიღეთ ჯგუფებზე, 30, 50, 60 კაციან ჯგუფები, თუმცა 80% გაგვიუქმდა, იმიტომ რომ ეს შეზღუდვები, რაც შემდეგ გაეცვნენ, კომენდანტის საათი და განმეორებითი ტესტი. საქართველოს საჰაერო სივრცე გახსნილია, სამაგიეროდ დაკეტილია სახმელეთო საზღვრები, რაც ტუროპერატორების აზრით კიდევ ერთი სერიოზული დამაპრკოლებელი ფაქტორია ტურისტების შემოსვლისთვის. რამდენადაც გასული წლების სტატისტიკაში ვიზიტორების დაახლოებით 75% ქვეყანაში სწორედ სახმელეთო გზით შემოდიოდა. ტურისტული სექტორი მთავრობა სახმელეთო საზღვრების გახსნას თხოვს და პრობლემების გადაჭრის მისეულ ხედვასაც სთავაზობს. ერთად გადამკვეთ პუნქტებზე ეს არის თქვა სარფი, სადახლო, ყაზბეგი და ლარსი და წითელი ხიდი. ამ 4-5 პუნქტზე აუცილებლად უნდა განთავსდეს, აღიჭუროს პატარა მინი კოვიდ ცენტრებით და ასევე ზუსტად იგივე პრინციპი უნდა მოქმედებდეს, რაც მოქმედებს აეროპორტში. მაქსიმალურად თქვა, ყველა ავიაკომპანიამ რომ შემოიყვანოს მხოლოდ ტურისტები, აქ არ არის მხოლოდ საუბარი ტურისტებზე, სხვა ჩვეულებრივი ადამიანებიც მოგზაურობენ, თქვა იგივე ქართველები მათ შორის, ხო? იქნება ძალიან ცოტა, ძალიან ცირე ციფრი და ჩვენ თქვა ვარაუდით, ჩვენ ვიქნებით დაახლოებით 2006 2007 წლის ნიშნულზე. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა მირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით შეზღუდვების მოხსნა დაიწყო, სახმელეთო საზღვრების გახსნის შესახებ ჯერ არაფერი ვიცით. ამასობაში კი ჩავარდნილი ტურისტული სეზონის შემდეგ ზაფხული ახლოვდება და ძნელი სათქმელია, შეძლებს თუ არა ქვეყანა ვიზიტორების მოზიდვას და მძიმე ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლას თუ არა ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმას მაინც.